კომპანია Porsche 1931 წელს გერმანიაში, ქალაქ Stuttgart-ში დაარსდა. მისი სახელი მისსავე დამფუძნებელს, Ferdinand Porsche-ს უკავშირდება. ავსტრიელი ავტოინსტრუქტორის, Ferdinand Porsche-ს სახელი ავტოწარმოების არაერთ ფაქტთან ასოცირდება. Porsche-მ ჯერ კიდევ 1898 წელს შექმნა მსოფლიოში პირველი ელექტროენერგიაზე მომუშავე ავტომობილი. Phaeton-ი Eger Loner C2. ასევე მის სახელს უკავშირდება პირველი ქმედითუნარიანი ჰიბრიდული ავტომობილის შექმნაც. Porsche-ს ნოვატორული ხასიათი სრულად აისახა მის შექმნილ ბრენდზეც. შედეგად, 1948 წელს კომპანიამ ბრენდის ქვეშ მისი პირველი ავტომობილი, Porsche 356 გამოუშვა. ბრენდი სწრაფად იხვეჭდა სახელს და მალე ამერიკის ბაზარზეც გადაინაცვლა. 1953 წელს შეიქმნა Porsche-ს ლოგო, რომელიც იმავე სახით დღემდე ამშვენებს მის მოდელებს. Porsche-ს წარმოუდგენელი პოპულარობა მოუტანა 1963 წელს შექმნილმა, ყველასათვის ცნობილმა, ლეგენდარულმა 911-მა. ამ მოდელმა ბრენდის სახელი სრულიად სხვა საფეხურზე აიყვანა. განსაკუთრებული აღმოჩნდა 60-იანი წლების დასაწყისი. Porsche პირველად გახდა ლემანის გამარჯვებული მას შემდეგ, რაც ჰანს ჰერმანმა და რიჩარდ ეტვუდმა 24-საათიანი რბოლა პირველებმა დაასრულეს. აღსანიშნავია, რომ ლემანის მოგება Porsche-მ კიდევ 19 ჯერ შეძლო. განსაკუთრებული გამოდგა 80-იანი წლებიც, როდესაც 1981-დან 1987 წლის ჩათვლით ლემანის ყველა რბოლის გამარჯვებული სწორედ Porsche გახდა. Porsche მოტოსპორტის ერთ-ერთ გამორჩეულ ფიგურად იქცა. Nürburgring-ის ტრეკებზე დამყარებულ რეკორდებს, Daytona-ს და Silverstone-ის ტრეკებზე მიღწეულ წარმატებებს მრავლად შეხვდებით Porsche-ს არსებობის ისტორიაში. ვითარდებოდა 911-ის ხაზიც. 964, 993, 997, 911 GT3, რომელიც ეგრეთ წოდებული რეისქარების კატეგორიაში ყველაზე გაყიდვადი მოდელი გახდა. Porsche 10 წლეულების მანძილზე ანებივრებდა ავტომობილების მოყვარულებს სპორტული მოდელებით. 2000-იანი წლების დასაწყისიდან კი კომპანიამ ახალი სტილი, ახალი მიმართულება შემოგვთავაზა. ჯერ იყო 2003 წელს გამოშვებული Cayenne, რომელსაც მოჰყვა Panamera, Macan-ი. Porsche-ში სპორტულობა და კომფორტულობა იდეალურად ერწყმოდა ერთმანეთს. Porsche კვლავ აგრძელებს განვითარებას და ახლის შექმნას. ამის დასტურია 2019 წელს გამოშვებული Porsche Taycan-ი, რომელიც პირველი ელექტროსპორტული ავტომობილია. 2019 წელსვე Porsche შეუერთდა Formula E-ს, რომელიც Formula 1-ის ორგანიზებით იმართება და ელექტროავტომობილების რბოლას წარმოადგენს. წინ ასევე დიდი გეგმებია. Porsche 2022 წლისთვის 7 მილიარდიან ინვესტიციას განახორციელებს ელექტროავტომობილების განვითარების მიმართულებით. ხოლო 2030 წლისთვის Porsche ფიქრობს, რომ მისი წარმოებული ავტომობილების 50% სრულად ელექტრო იქნება.